მოგესალმებით. დღეს 17 მარტია და ეთერშია საინფორმაციო გამოშვება მედიატორი. ომის 22 დღე, 22 დღე ჩვენი საინფორმაციო თემა უცვლელია. მარიუპოლის თეატრმა, რომელიც მძიმე ვითარებაშია თავშესაფრისთვის, იყო განკუთვნილი რუსულ ძლიერ საჰაერო თავდასხმას გაუძლო. მარიუპოლის მერიის ოფისის წარმომადგენლები ვარაუდობენ, რომ არიან გადარჩენილი უკრაინა მოთხრობაც და ადანაშაულა რუსეთი თეატრზე თავდასხმაში, რომელშიც ასობით მშვიდობიანი მოქალაქე, მათ შორის ბავშვი, იმყოფებოდა რუსეთი თეატრის დაბომბვას უარყოფს. ნანგრევები იწმინდება არიან გადარჩენილები, თუმცა ჯერ არ ვიცით მსხვერპლის რაოდენობის შესახებ, განუცხადა მერის მრჩეველმა პეტრო ანდრუშენკომ როუტერს სატელეფონო საუბრისას. უცხადებს თუ არა რუსეთს დახმარებას ჩრდილოეთ კორეა უცხოელ მედია საშუალებებში გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, ჩრდილოეთ კორეის ლიდერმა პუტინს სამხედრო დახმარებაზე უარი უთხრა. მეტიც, კიმ ჩენ ინმა პუტინის ქმედება გააკრიტიკა და მას სიგიჟე უწოდა. რუსეთმა კი ფულად გზავნილების მიხედვით პირველობა დაკარგა. გზავნილების სტატისტიკის მიხედვით ყველაზე მეტი თანხა იტალიიდან გადმოირიცხა 32,96 მილიონი ამერიკული დოლარი. მეორე ადგილზეა რუსეთის ფედერაცია, მესამე ადგილს კი ამერიკის შეერთებული შტატები იკავებს. შეგვიძლია თუ არა უცხოეთიდან საქართველოში თანხის გადარიცხვა, საათ თემა, რომელზეც საზოგადოება მუდმივად საუბრობს. ბოლო დღეებში ვრცელდება დეზინფორმაცია ევროპის ქვეყნებიდან საქართველოში ტრანზაქციების აკრძალვის შესახებ. საზოგადოებას მიუმართავთ, რომ აღნიშნული არის ტყუილი და მოქალაქეთა შეცდომაში შეყვანის მცდელობა. რეგიონში გაზრდილი რისკებიდან გამომდინარე, როგორც უცხოური, ისე ქართული ბანკები აანალიზებენ, თუ რამდენად მისაღებია მათთვის იმ რესურსის გაღება, რომელიც საჭიროა კონკრეტული ტრანზაქციების სანქციებთან შესაბამისობის დასადგენად. სწორედ ამ შეფასებისა და კომერციული ბანკის შიდა პოლიტიკა პროცედურების საფუძველზე მიიღება კონკრეტული ტრანზაქციის თაობაზე გადაწყვეტილებები. ამის მაგალითია ინტერნეტ სივრცეში გავრცელებული ინფორმაცია შვედეთის ერთ-ერთი კომერციული ბანკის მიერ საქართველოს მიმართულებით ფიზიკური პირებისთვის ტრანზაქციების შეწყვეტაზე. აქვე აღნიშნავთ, რომ შვედეთის რიგის სხვა ბანკები, ისევე როგორც ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატების საფინანსო ინსტიტუტები, გადმურიცხვებს სტანდარტულ რეჟიმში აქცელებენ. ეროვნული ბანკი, როგორც საფინანსო სექტორის მარეგულირებელი, იცავს ყველა სტანდარტსა და საერთაშორისო რეზოლუციას, რაც გამორიცხავს ქართულ საბანკო სექტორში რაიმე ტიპის სანქცირებული ოპერაციის განხორციელებას, აცხადებენ ეროვნულ ბანკში. მინისტრის საათის ფარგლებში პარლამენტში დეპუტატთა შეკითხვებზე პასუხისგაცემისას შინაგან საქმეთა მინისტრმა ვახტანგ გომელაურმა ისაუბრა რუსეთის, ბელარუსისა და უკრაინის მოქალაქეთა საქართველოში შემოსვლის სტატისტიკაზე. კერძოდ, 24 თებერვლიდან 16 მარტის ჩათვლით, ანუ უკრაინაში რუსეთის მიერ ომის დაწყებიდან მომდევნო 21 დღის განმავლობაში. უკრაინის ომბუდსმენმა ლუდმილა დენისოვამ დღეს ფეისბუქში თავის გვერდზე დაადასტურა, რომ მარიუპოლში მიმდინარეობს სამოქალაქო პირების გამოყვანა აფეთქების შედეგად დანგრეული თეატრის შენობიდან. შენობის სარდაფს უსახლკარო დარჩენილი ქალები და ბავშვები აფარებდნენ თავს. ლიეტუვის სეიმმა ერთხმად მიიღო რეზოლუცია, რომელიც გაეროს მოუწოდებს უკრაინის თავზე ფრენის განთავისუფალი ზონა გამოცხადდეს. დოკუმენტში ლაპარაკია, რომ ცის ჩაკეტვა შესაძლებელს გახდიდა სამოქალაქო მოსახლეობისთვის ჰუმანიტარული დერეფნების უზრუნველყოფას. გარდა ამისა, დეპუტატების აზრით, ეს ნაბიჯი შესაძლებელს გახდის უკრაინის ატომური ელექტროსადგურებისა და ბირთვული ნარჩენების კონტროლს. სეიმმა დემოკრატიული სახელმწიფოების პარლამენტებს მოუწოდა მომავალშიც გამწონონ სანქციები მოსკოვისა და მინსკის წინააღმდეგ, რომელიც მხარს უჭერს მეზობელი ქვეყნის ტერიტორიაზე რუსეთის არმიის მოქმედებებს. დეპუტატებს მიაჩნიათ, რომ უკრაინის უსაფრთხოებაზე დამოკიდებულია ბალტიის ქვეყნების უსაფრთხოებაც სიმს. იმედი აქვს, რომ რეზოლუციას მხარს დაუჭერენ მსოფლიოს ქვეყნები და პირველ რიგში ნატოს წევრები. სუმის რეგიონის ქალაქ კონოტოპის მერმა არტემ სემენიხინმა სასტიკად დაარბია ვიქტორ მედვიჩუკის მხარდაჭერთა შეხვედრა. მე ვარ ამ ქალაქის მერი და არ დავუშვებ აქ სეპარატისტული შეთანხმების გამართვას. გარით კონოტოპიდან თქვენ ხართ ნაძირალო და უკრაინელი ჯარისკაცების მკვლელები, თუ ისევ აქ გამოჩნდებით, ჩაფრინდებით ფანჯრიდან. თქვენ გაქვთ 10 წუთი, რომ დატოვოთ ქალაქის საზღვარი. დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ლიზ ტრასმა განაცხადა, რომ ძალიან ძლიერი მტკიცებულება არსებობს უკრაინაში ჩადენილი სამხედრო დანაშაულების შესახებ და რომ რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი მათ უკან გას 16 მარტს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა ვლადიმერ პუტინს ომის დამნაშავე
უწოდა კითხვაზე, მზად არის თუ არა ბრიტანეთი აღნიშნული შეფასების გამეორებისთვის? ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ლიზ ტრასმა BBC რადიოსთან საუბრისას განაცხადა. ლუგანსკის ოლქში, სევეროდონეცკში რუსეთის ჯარმა დედათა და ბავშვთა თავშესაფარი დაბომბა. ამის შესახებ ინფორმაციას უკრაინული მედია აუცილებს. ამის შესახებ ლუგანსკის ოლქის სამხედრო ადმინისტრაციის მეთაური სერგეი გაიდაი სოციალურ ქსელს იწერს: სევეროდონეცკში ოკუპანტებმა დედათა და ბავშვთა თავშესაფარი დაბომბეს. თავშესაფრის მცხოვრები და თანამშრომლები უსაფრთხოდ არიან, წერს გაიდაი. მისივე თქმით, აღნიშნულ დაწესებულებას მტრის თავდასხმისგან თავდასაცავად უამრავი დედა და ბავშვი ეფარებს თავს. მანვე განაცხადა, რომ ლუგანსკში უსაფრთხო ადგილები აღარ დარჩა. ამით საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია, მე კი ხვალამდე გემშვიდობებით დროებით.